რამდენჯერ შეგვხვედრია რთული სიტუაცია, მაგრამ თქვი შეძლებ, შემიძლია, გავაკეთებ. იტალიურად უნდა თქვა Ce la faccio. Ce la faccio. აი სამი მაგალითი. È difficile, ma ce la faccio. რთულია, მაგრამ შემიძლია გავაკეთო, შეძლებ. მეორე. Devo studiare tanto, ma ce la faccio. უნდა ბევრი მეცადინეო, მაგრამ შემიძლია ეს გავაკეთო, გავაკეთებ, შევძლებ. კიდე ერთი მაგალითი. Non ti preoccupare. Ce la faccio. არ იდადო. შემიძლია ეს გავაკეთო, შეძლებ. E ce la farai anche tu a imparare l'italiano. და შენც შეძლებ იტალიურის სწავლას. ახლა შენი ჯერია. დაწერე კომენტარებში შენი ფრაზები ამ ახალი ნასწავლი გამონათქვამით. და მომწერე პირადში, რომ მეტი გაიგო, როგორ შეგიძლია გაუმჯობესდე შენი იტალიური ენა. გელოდები.